ში და ვბრუნდებით გადაცემით საუბრები განათლებაზე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მნიშვნელოვან თემაზე. ეს არის სკოლამდელი განათლება და ჩვენი სტუმარი არის თამარ ჭყონია, ინოვაცია, ინკლუზიურობა და ხარისხის პროექტის ადრეული და სკოლამდელი განათლების კომპონენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ ახლა ხართ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე. დაიწყო ტრენინგების სერია, თუ იწყება უკვე და მოდით მოგვიყვებით, ვისთვის არის განკუთვნილი, რა ტრენინგებზე არის საუბარი და რა არის მთავარი მიზანი. მოგახსენებთ, თეიკო, თქვენ ძალიან სწორად თქვით, ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე ვართ ამ პროექტში. კონკრეტულად ჩვენ უკვე თამამად შემიძლია თქვა, რომ წარმატებით დავასრულეთ ტრენინგების პილოტირების ფაზა, პირველი ფაზა. კონკრეტულად გორის მუნიციპალიტეტში 11 მარტიდან დაწყებული ჩატარდა საკმაოდ აქტიური სამუშაოები. გადავამზადეთ გორის მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომლები, გორის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი განათლების სააგენტოს წარმომადგენლები, ადგილობრივი საჯარო საბავშვო ბაღების მენეჯერები და ასევე აღმზრდელები, საგანმანათლებლო პერსონალიც. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ეს გადამზადება რეალურად სამ ეტაპად არის დაყოფილი. გულისხმობ იმას, რომ სან-დიეგო სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო და ადგილობრივმა ექსპერტებმა მოდულები შეიმუშავეს იმ პრინციპით, რომ არ ყოფილიყო შემოსაზღვრული მხოლოდ თეორიული სესიებით, არამედ მენტორობა და პრაქტიკაში მიღებული ცოდნის დანერგვაც იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი. ადმინისტრაციული პერსონალის გადამზადების შემდეგ, როდესაც მათ მიეწოდათ ინფორმაცია და ტრენინგები ეხებოდა იმ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის ბავშვზე ორიენტირებული და თანამედროვე მიდგომების მნიშვნელობა, საბავშვო ბაღების საგანმანათლებლო პერსონალის კვალიფიკაციები და მათი სამუშაოს აღწერილობა, ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო ის უწყებები და დაწესებულებები და პროგრამები, რომლებიც ხელს უწყობენ აღმზრდელების და აღმზრდელპედაგოგების პროფესიულ განვითარებას და წარმატებული პრაქტიკის დანერგვას. Ну, ეს, ასე ვთქვათ, მცირე ჩამონათვალია იქედან, თუ რაში გადამზადდა კონკრეტულად ჯერჯერობით მხოლოდ გორის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული პერსონალი. ამას მოჰყვა გორის მუნიციპალიტეტის საგანმანათლებლო პერსონალის უფრო ფართომასშტაბიანი ტრენინგები და 5 აპრილს წარმატებით დასრულდება უკვე თითოეულ საბავშვო ბაღში, 15 საბავშვო ბაღში აღმზრდელებთან მენტორინგის სესიები. გულისხმობთ თეორიულ ცოდნას, ტრენერებთან ერთად პრაქტიკოსები უკვე ადგილზე დანერგავენ. მოდით სანამ გადავალთ უშუალოდ შინაარსზეც, რომ ვისაუბროთ, ხო, და ვინ იქნებია მენტორები და როგორ მიმდინარეობდა მზადება, იმიტომ რომ ამას ყველაფერს წინ უძღვის ხოლმე ძალიან დიდი სამზადისი, რომელსაც ყურადღების გამახვილება გჭირდება სხვადასხვა ფაქტორებზე. შერჩეული არის 6 ლოკაცია, ხო, სადაც ჩატარდება. რის მიხედვით იყო შერჩეული? და რატომ მაინც და მაინც აი ეს რეგიონები? მოგახსენებთ, შერჩეული არის გორი, ვანი, ლანჩხუთი, ზუგდიდი, დედოფლისწყარო და ახალქალაქი. Ну, უკვე მუნიციპალიტეტებიც თავისთავად გვარნახობს, რომ საკმაოდ კარგად არის გადანაწილებული, რომ ქვეყნის მასშტაბით მომხდარიყო დაფარვა. ამავდროულად ეს მუნიციპალიტეტები შეერჩია განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს სკოლამდელი განათლების სამმართველომ. მათ რა თქმა უნდა ჰქონდათ კონკრეტული კრიტერიუმები, გულისხმობ ყოფილიყო ეთნიკური უმცირესობა, ყოფილიყო მაღალბიუჯეტიანი, დაბლბიუჯეტიანი, სადაც საჭიროება უფრო მაღალი იყო და მეტი იყო, რომ დანერგილიყო ბავშვზე ორიენტირებული მიდგომები და მხარდაჭერა ჰქონოდა აღმზრდელებს და აღმზრდელ პედაგოგებს. და როგორ იყო შერჩეული აი ეს პროგრამა, სატრენინგო პროგრამას გულისხმობ, რასე გაკეთდება მთავარი აქცენტები და იყო თუ არა შესწავლილი მანამდე აი ეს თქვენ აღნიშნეთ, ხო, აი სიტუაციის მოთხოვნები, აი სიტუაციის ანალიზი თუ გაკეთდა და ამის შემდეგ თუ შემუშავდა ეს კონკრეტული მოდულები და თუ კეთდება აქცენტი კონკრეტულ რეგიონზე კონკრეტულ საჭიროებაზე, ვთქვათ, ახალქალაქის შემთხვევაში, გორის შემთხვევაში, ხო, ვანის შემთხვევაში, არ ვიცი, სპეციფიკის გათვალისწინება თუ ხდება. ძალიან კარგი კითხვა და იმიტომ რომ მრავალმხრივი პასუხი აქვს ამას.
მოდულების შემუშავებამდე საკმაოდ მასშტაბური სამუშაო იქნა გაწეული, შეიძლება ითქვას, ამ ფაზამდე 8 თვიანი ფაზა გაიარა ექსპერტებმა, როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივმა ექსპერტებმა. ისინი ხვდებოდნენ იმ ტრენერებს, იმ გადამზადებულ აღმზრდელებს და აღმზრდელ პედაგოგებს, არა მარტო 6-3-ის მუნიციპალიტეტში, არამედ სადაც სამინისტროს მხარდაჭერით მოხდა კურიკულუმის დანერგვა, 66 საათიანი სავალდებულო მოდულის გავლა და მათ შეისწავლეს თუ რა უფრო კარგად დაიფარა, რა დარჩა გამოწვევები, რაზეც შეიძლებოდა მეტი ფოკუსი გაკეთებულიყო მოდულებში. მათ მოუსმინეს ტრენერების უკუკავშირს. მოისმინეს თუ როდესაც ტრენინგს ატარებდნენ, რაზე გამახვილებინათ ტექნიკური თვალსაზრისით მეტი ყურადღება. აი ეს სამუშაოები სრულად დაიფარა, რის შემდეგაც შემუშავდა მოდულები. რაც შეეხება კითხვის მეორე ნაწილს, თქვენ ახსენეთ, რომ მნიშვნელოვანია ინდივიდუალური საჭიროების გათვალისწინება. კონკრეტულად ახალქალაქში ჩვენ გეგმავთ, რომ ეს მოდული ჩატარდეს ბილინგური პროგრამის თანხვედრაში. ვგულისხმობ რას? ჩვენ ახალქალაქში გვეყოლება, რა თქმა უნდა, სანდიეგო სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ შერჩეული და მომზადებული ტრენერები, რომლებიც დარგის ექსპერტები არიან, ასევე იქ გვეყოლება ადგილობრივი პრაქტიკოსი, რომელიც მონაწილეობდა ბილინგურ პროგრამაში. შესაბამისად, ის რომ ეთნიკური უმცირესობის აქცენტები და საჭიროებები მაქსიმალურად ყოფილიყო გათვალისწინებული, ჩვენ ამას უპირატესად ვაყენებთ და აღსანიშნავია, რომ მოდულებიც აუცილებლად დარჩება სომხურ ენაზე და გადაითარგმნება ჩვენი პროექტის ფარგლებში. და საინტერესო არის, რამდენ დღიანი არის ეს ტრენინგი და რა შედეგს ელოდებით, როგორი უნდა იყოს უკუკავშირი? რა შედეგს ველოდებით? ამ ნაწილით დავიწყებ, ვინაიდან ეს ფაზა არის პილოტირება. ეს ყველა მოდული, რომელიც ამ ხელა სამუშაოების შედეგად დაიწერა და ახლა უკვე ტარდება, არის პილოტირება და ყოველი მუნიციპალიტეტის შემდეგ ტრენერების გუნდი დებს რეკომენდაციებს, რომელსაც შემდგომი მუნიციპალიტეტის ტრენერი ითვალისწინებს. საერთო ჯამში კი, როდესაც უკვე ივნისის მეორე კვირაში ჩვენ 6 მუნიციპალიტეტში დავასრულებთ ტრენინგების ჩატარებას, შეიქმნება პაკეტი რეკომენდაციებისა, რის მიხედვითაც არსებული მოდულები გაუმჯობესდება და მხოლოდ და მხოლოდ ასეთი სახით დარჩება, რომ უკვე სამომავლოდ უფრო ფართომასშტაბიანად დაინერგოს. ეს იქნება ერთგვარი სახელმძღვანელო? ეს იქნება ტრენინგების მოდულის პაკეტი ცალკე ადმინისტრაციისთვის, მასთან და მასში მყოფი აღმზრდელებისთვის და იქნება მენტორინგის სახელმძღვანელო, როგორ ჩატარდეს ტრენინგების შედეგად მენტორინგი ჯანსაღად და მაქსიმალურად თავისუფლად რო იგრძნოს აღმზრდელმა თავი მენტორინგის სესიაზე, რომ ეს არ იყოს, ასე ვთქვათ, უხეში დაკვირვება, არამედ რასაც ნამდვილად მენტორინგი და პრაქტიკაში გადატანილი სწავლა ნიშნავს. მენტორული სესიები, რასაც თქვენ ამბობთ, ეს უკვე მოყვება აი ამ ტრენინგის დასრულებას. აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში, დიახ. და რაც იგულისხმება იმას, რომ მენტორები ინდივიდუალურად, ტრენერები ინდივიდუალურად გადამზადებულ აღმზრდელებთან შედიან მათ ჯგუფში, აკვირდებიან თუ რამდენად კარგად პრაქტიკაში ინერგავენ მიღებულ თეორიულ ცოდნას და იქაც აგრძელებენ, რა თქმა უნდა, მათ ახალისებას, დახმარებას და მხარდაჭერას. და ეს თეორიული ცოდნა მიწოდების ფორმაზე არის, ხო, საუბარი, თუ როგორ იქნონ მან უკეთესად თავი აი იმ გარემოში, სადაც ის წარმატებით როგორ განახორციელონ თანამედროვე და ბავშვზე ორიენტირებული პრაქტიკა. და აი თქვენი დაკვირვები, თქვენ ახსენეთ, რომ 8 თვე უწყოთა ხო წინ მოსამზადებელ სამუშაოებს, აი რაზე მაინც, რაზე გაკეთდა მთავარი აქცენტები? რაში დაეხმარება აღმზრდელს, თქვა ის ინფორმაცია ტრენინგზე მიღებული ცოდნა? თქვენ ნაწილობრივ გაეცით ამას პასუხი, მაგრამ აი უფრო კონკრეტული მაგალითი რომ მოვიყვანოთ. იქნება აი გარკვეული სიტუაციები, ხო, კონკრეტული მაგალითები, кейსები, რომელთა განხილვაც მოხდება? თუ რა თქმა უნდა, ეს დაეხმარება მათ მშობლებთან ურთიერთობაში, ეს დაეხმარებათ მათ ჯგუფის მოწყობაში, ეს დაეხმარებათ გეგმის შედგენაში, ეს დაეხმარებათ მათ მენეჯმენტთან ურთიერთობაში, ინდივიდუალურად ბავშვებთან ურთიერთობაში, ჯგუფში ცენტრების გადანაწილებაში, ეს დაეხმარებათ მათ პორტფოლიოს მოწესრიგებაში. თითქმის აბსოლუტურად შემიძლია ვთქვა, რომ ყველა იმ საქმიანობას ვფარავთ, რომელსაც აღმზრდელი რეალურად ახორციელებს საგანმანათლებლო სააღმზრდელო პროცესის მანძილზე. კიდევ ერთი მიზანი არის ის, რომ მონაცემთა ანგარიშგების სისტემის შექმნის ხელშეწყობა, ხო? ეს აი რა იგულისხმება ამაში? მოგახსენებთ, ამ მიმართულებით სანდიეგო სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო და ადგილობრივი ექსპერტები მუშაობდნენ განათლების მართვის საინფორმაციო სისტემასთან ძალიან მჭიდრო
კავშირში. ჩვენ შევიმუშავეთ მუნიციპალიტეტებთან კონსულტაციის შედეგად და ემისთან კონსულტაციის შედეგად ფუნქციონალი, ეგრეთ წოდებული ფუნქციონალი იმ მონაცემების ნუსხა, რომელიც მუნიციპალიტეტებს, გაერთიანებებს, განათლების მეცნიერების ახალგაზრდობის სამინისტროს და ყველა იმ უწყებას, რომელიც მოქმედი კანონმდებლობით არის კვადრული და სკოლამდელი აღზისა და განათლების, ასე ვთქვათ, პასუხისმგებელი მხარე, ასე ვთქვათ, იმ გადაწყვეტილებების მიღებაში, რომელიც არის ფაქტებზე დამყარებული. ამ ფუნქციონალის შესამუშავებლად ემისთან თანამშრომლობით მოცემულ მომენტში მიმდინარეობს კიდევ საკმაოდ აქტიური მუშაობა, ვინაიდან დავალება საკმაოდ კომპლექსურია. ჩვენ ველოდებით, რომ დაახლოებით აგვისტოს ბოლოსთვის, სექტემბრის დასაწყისისთვის უნდა გვქონდეს ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების სარეგისტრაციო სისტემის ბიზნეს პროცესების აღწერილობა, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილია, ერთ-ერთი საკვანძო ნაწილია იმისათვის, რომ უკვე სისტემა დაიწეროს, შეიქმნას, შემდეგ უკვე იფუნქციონიროს. კიდევ ერთი თემა, ეს არის სახელფასო პოლიტიკა, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მოგეხსენებათ, ამაზე ძალიან დიდი ყურადღება გამახვილებული. სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ექსპერტებმა უკვე შეიმუშავეს ინსტრუმენტის მოდელი, რომელიც განსაზღვრავს საგანმანათლებლო პერსონალის კვალიფიკაციაზე და პროფესიულ განვითარებაზე დაფუძნებით ხელფასის ზრდას, ანაზღაურების ზრდას. აქ არის მთელი რიგი კოეფიციენტები, აქ არის მთელი რიგი განმაპირობებლები ჩამოთვლილი. ამ ინსტრუმენტის წარდგენა და გაცნობა მოხდა შესაბამის დაინტერესებულ მხარეებთან. ჩვენ მემზადებით ინსტრუმენტის სამიზნე მუნიციპალიტეტებში პილოტირებისთვის, რის შედეგადაც მიღებულ უკუკავშირს, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავივლით დაინტერესებულ მხარეებთან და ნუ შემდეგ უკვე იქნება ინსტრუმენტი მზად იმისათვის, რომ როგორც ერთ-ერთი შესრულებული სამუშაო ანგარიშის სახით მოხდეს მისი ჩაბარება. ანუ ჯერ ხდება კონსულტაციები, როცა ხდება რაღაცა ახალი იდეის, ვთქვათ, რაღაც მნიშვნელოვანი საკითხის გადაჭრის დასახარ, შემდეგ ხდება ამის შემუშავება, შემდეგ ისევ ხდება უკუკავშირის დამყარება, როგორც და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება ხოლმე კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა. აუცილებლად უნდა იყოს ნებისმიერი ანგარიში, ნებისმიერი პროდუქტი, ნებისმიერი ის მასალა, რასაც ჩვენი პროექტის ფარგლებში სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ექსპერტები შეიმუშავებენ და კონტრაქტის გათვალისწინებულ ვადებში წარმოადგენენ, ის აუცილებლად გაზდის რევიზიის საკმაოდ ხანგრძლივ პერიოდს ყველა იმ შესაბამის დაინტერესებულ მხარესთან, მათ შორის სამიზნე მუნიციპალიტეტებთან, როდესაც უკვე ყველა მხარისთვის მისაღების სახით ჩამოყალიბდება, იქნება ეს ერთჯერადი განახლება თუ მრავალჯერადი განახლება, მხოლოდ ამის შემდეგ ხდება მისი შეთანხმება. ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც გააკეთეთ აი სკოლამდელი აღზრდის მიმართულებით, აი ამ პერიოდში რისი და რა შეგელათ რომ დაასახელოთ, აი რამაც რეალურად შეცვალა ამინდი აი ამ მიმართულებით. ნახეთ, ვერ გამოვყოფ ასე ერთ-ერთს, ვინაიდან ჩვენი დავალებები საკმაოდ მრავალფეროვანია, ასე ვთქვათ, ერთ კონტრაქტში არის გათვალისწინებული ის ყველა საკვანძო გამოწვევა, რომელიც იდგა ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების საფეხურზე. ჩვენ საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრთან და ვეხმარებით მათ და მათთან ერთად ვუზრუნველყოფთ, რომ მოგეხსენებათ, ავტორიზაციის პერიოდი გვიახლოვდება და ვუზრუნველყოფთ, რომ ავტორიზაციის ექსპერტების მომზადება განხორციელდეს, ვუზრუნველყოფთ, რომ განხორციელდეს მათი მხარდაჭერა, იქნება ეს სიმულაციური ვიზიტები, რომ პროცესისთვის უფრო მომზადებულები იყვნენ, იქნება ეს სიმულაციური ავტორიზაციის საბჭოს შეხვედრები, რომ უკვე სრული პროცესი იყოს, ასე ვთქვათ, გატესტილი, დაპილოტებული, როდესაც 2025 წელს უკვე რეალურ პროცესთან ექნებათ შეხება სკოლამდელ დაწესებულებებს. და არსებული სასკოლო ზაობის პროგრამის გადახედვა და გაუმჯობესებული სახით დანერგვა. ესეც არის ერთგვარი რევიზია, ხო? ესეც არის ერთგვარი რევიზია, ნამდვილად. არსებული სასკოლო ზაობის პროგრამა არსებობდა როგორც თალკე სახელმძღვანელო, რა თქმა უნდა, ეს არის 5-დან 6 წლამდე ბავშვებისთვის განკუთვნილი პროგრამა, მაგრამ ჩვენმა ექსპერტებმა, სანდიეგოს ექსპერტებმა, საერთაშორისო და ადგილობრივმა ექსპერტებმა, ის არ განიხილავს როგორც თალკე მდგომი პროგრამა, ვინაიდან ბავშვი 2 წლის ასაკში იწყებს ადრეული სკოლამდელი აღზრდისა და განათლების სისტემაში ჩართვას და 6 წლამდე სანუნის სკოლაში არ გავა, ხო, მანამ ერთი სრული ჯაჭვია. აქედან გამომდინარე, ჩვენ
უზრუნველყავით, რომ რევიზია ჩაუტარდა როგორც 2-დან 5 წლამდე ბავშვების საგანმანათლებლო პროგრამას, ასევე სასკოლო მზაობის პროგრამას და ის უკვე განახლებულია. მან გაიარა რა თქმა უნდა რევიზია, რომელზეც საგანვისაუბრეთ და ეს ჩამოყალიბდა როგორც ერთი სრული ჯაჭვი, ერთი სრული სახელმძღვანელო. რაც შეეხება მის დანერგვას, ჩვენ მის დანერგვას და დაპილოტებას გეგმავთ ქვეყნის მასშტაბით 150 სკოლის ბაზაზე გახსნილ სასკოლო მზაობის ჯგუფში. ამ მიმართულებით აქტიურობთ თანამშრომლობთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან, იმ მუნიციპალიტეტებთან, იმ სოფლებში, სადაც რეალურად ხელმისაწვდომობის გამოწვევა და სადაც საჭიროება, რომ გადატვირთული ჯგუფების განტვირთვა მოხდეს და უფრო მეტი ბავშვი ჩაერთოს ამ პროგრამაში. და რა იყო მთავარი რეკომენდაცია, რომელიც აისახა ამ დოკუმენტში? მოგეხსენებათ, ეს პროგრამა გახდა უფრო ბავშვზე ორიენტირებული და მასში ყველა აქტივობა იქნება ბავშვიდან წამოსული ინტერესების მიხედვით დაგეგმილი და თვითონ იქნება წამყვანი ინდივიდი, პერსონა მთელი ამ პროგრამის აქტივობების განხორციელებაში. და რაც შეეხება, მოდი დაუბრუნდეთ ისევ ტრენინგების თემას, იმიტომ რომ ეს არის უახლესი თემა, კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენ მსმენელებს, რომ 3 აპრილიდან ტრენინგების ციკლი ერთდროულად იწყება ზუგდიდის, ვანისა და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტებში. დაახლოებით რამდენი აღმზრდელი იქნება ჩართული? თითოეულ მუნიციპალიტეტში 30 აღმზრდელი ერთვება ტრენინგების ციკლში. ერთვება 15 ბაღი, 15 ბაღის მენეჯერები და როგორც ვახსენე, რა თქმა უნდა, გაერთიანებების და სააგენტოების წარმომადგენლები და მერიის სამსახურის წარმომადგენლები. და რამდენად მნიშვნელოვანია ხოლმე, როცა ხდება მათი კოლაბორაცია და როცა ისინი ერთ სივრცეში ხდებიან, იმიტომ რომ ერთ საქმეს აკეთებენ და ვთქვა, კონკრეტულად ეს ძალიან საინტერესო პროცესი იყო, ამაზე დაკვირვება. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ აღმზრდელებმა, ნუ გორის მუნიციპალიტეტში ჩვენი გამოცდილება როგორიც არის, თვითონ მოისურვეს, რომ მეტი თანამშრომლობა მობა ყოფილიყო და მენტორინგის სესიებზე ჩვენს ტრენერებთან ერთად დაკვირვების პროცესში ერთვებოდნენ გაერთიანებების აგენტოების მეთოდისტები, რამაც რა თქმა უნდა მათ შორის უფრო მსუბუქი, მჭიდრო და ჯანსაღი თანამშრომლობის კავშირი და ურთიერთობები აჩვენა. და რა იქნება ამ 6 ლოკაციის შემდეგ, როგორი განვითარება ექნება, კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, ანუ სხვა რეგიონებშიც გაგადა იმისა, რომ ეს გამოვა, ეს ძალიან საინტერესო დამხმარე სახელმწიფოდ შეგვიდათ, ხო? და ვთქვათ ტრენინგების მოდულებით, ტრენინგების მოდულებით გულისხმობ, კიდევ რა განვითარება ექნება აი ამ ყველაფერს, თუ იგეგმება სხვა რეგიონებშიც გამართვა? ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენ შემოსაზრული გვაქვს სამუშაოები, ვინაიდან პროექტს თავისი სიცოცხლის ვადა აქვს, აქედან გამო მდინარე, ჩვენ მხოლოდ ამხოლოდ შეგვიძლია რომ 6 მუნიციპალიტეტი დავფაროთ ვადებიდან, ბიუჯეტიდან და სამუშაოების სიმრავლიდან გამომდინარე. მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც ახსენეთ, ეს მოდულების ნაკრები დარჩება და ნებისმიერ დროს ეს იქნება აუცილებლად ხელმისაწვდომი და მხოლოდ ამხოლოდ დაეხმარება ქვეყნის მასშტაბით სხვა მუნიციპალიტეტებში. ანუ ეს ონლაინ განთავსდება, ხო? ეს და ტრენინგების მოდულების ნაწილი. ტრენინგების მოდულების ნაწილი გადაეცემა განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, როგორც შესრულებული სამუშაო და რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე იქნება მათი განკარგვის ქვეშ. ძალიან დიდი მადლობა, უხმესი მადლობა ამ მომწურავი ინფორმაციის მოწოდებისათვის. შეგახსენებთ, რომ თამარ ჭყონია ინოვაცია, ინკლუზიურობა და ხალისხის პროექტის ადრეული და სკოლამდელი განათლების კომპონენტის ხელმძღვანელი იყო ჩვენი გადაცემისთვის. დიდი მადლობა.